საპატრიარქო პრემია რეგიონებში მოღვაწე მუსიკალური კოლექტივებისთვის ქართული გალობის ფონდი საპატრიარქოში გუშინ დაარსდა. ახალგაზრდა მეცნიერები ახლახან გარდაცვლილი ლოტბარისა და ეთნომუსიკოლოგის გიგი გარაყანიძის სახელობის პრემიით დაჯილდოვდებიან. პრემიის ოდენობა 3000 ლარია. ფონდის პრეზენტაციაზე პატრიარქმა განაცხადა, რომ ქართული ხალხი დახვეწილი გალობით და სიმღერებით გამოირჩევა, ამიტომ ერი ამ საგანძურს უნდა გაუფრთხილდეს. ფონდის საქმიანობაში მნიშვნელოვან ადგილს დაიკავებს ტრადიციული გალობისა და სიმღერის მეცნიერული კვლევის უძველესი ნიმუშებისა და ჩანაწერების მოძიება-აღდგენა და შესაბამისი აუდიო და ვიდეო ელექტრონული ვერსიების შექმნა. გალობა ღვთაებრივი წარმოშობისა, ზეციური წარმოშობისა და ჩვენ ძალიან ყურადღებით უნდა ვიყოთ ამის მიმართ. ჩვენ სიმღერა და გალობა აკეთილშობილებს ადამიანის სულს და ახლავს იგი ზეცას.